მოგესალმებით, ამ ვიდეოში მინდა ვილაპარაკო ზოგადად თევზაობაზე და ლოქოზე, ლოქოს რამოდენიმე მეთოდზე. წელს და შაშანა საკმაოდ კარგი სეზონი ქონდა მე და ჩემ მეგობრებს. ბევრმა მკითხა სად როგორ ამონტაჟი, თადად მაინც იყო კითხვები მონტაჟის. მონტაჟი აინტერესებდა ყველას. ამ ვიდეოს შევეცდები არ გაქცეთ პასუხი. მართალია ცოტა ბევრი არის ალაპარაკო, მაგრამ შევეცდები, მოკლედ ჩავედიო. დავიწყოთ იქიდან, რომ რატომაც ყველას გონია, რომ რაღაც საიდუმლო არის და რაღაც მონტაჟი უცებ დაიჭერს, რაც ეგრე არ არის. საკმაოდ რთული არის ლოქოს დაჭერა ჩემთვის პირადად და ზოგადადაც საქართველოში. საკმაოდ ისეთი ხასიათები აქვს ლოქოს. თუ ჟანგბად, თუ წყალმაკლება დაიწყო და ჟანგბადი შემცირდა, ჩერდება, თუ მეტალი იგრძნო უაშებით სადმე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ძალიან წუნია თევზი არის, ოდნავ რაღაცაზეც კი, თუ ძალიან აქტიური არ არის, ჩერდება და წვეთს ჭამას. დავიწყოთ იქიდან, რომ ვინც თუ ვინმე დამწყები გიყურებს, უნდა ვიცოდეთ საერთოდ სად თევზაობთ და სად არის ლოქო. ყველგან არ არის დაახლოებით. კარგავს თევზაობთ ხოლმე ტარიბანაზე, ალაზანი რიონი, თბილისის ზღვაზე, ალგეთზე, გაუშვეს ვიცი სიონში და ყველა ბევრგან არის გაშვებული. ჩემმა მეგობრებმაც გაუშვეს, მართალია მე მანდარ მიმიღია მონაწილეობა. გაუშვეს 50 ცალი 1-2 კილოიანი. ოი, მიწებო! 53. ოი, პატარა. მიდა. გაშვებულია ბევრგან უკვე, მაგრამ აი როგორ გამრავლდება, მაგასაც გააჩნია. ზოგადად მითები არის, რომ ლოქო იზრდება რაღაც ახა 500 და ძროხა შეჭამა და ეგეთი რაღაცები. სისულელი არის, ავარაუდოთ საქართველოში ყავს დაახლოებით 150 კილომდე თუ იქნება ასული თბილისის ზღვაზე და რიონზე ჩემი აზრით, და მეჯინეს ყურეში შეიძლება ამოვიდეს აზერბაიჯანიდან. ეხა რა შეეხება თვითონ პროცესს, რაღაც ესეთი განსაკუთრებული მონტაჟი არ არსებობს, რომ რაღაცა ის ესეთი რაღაცები იჭერს. უფრო გამოცდილების ამბავი არის. მაგალითად, ეხა საზანზე მაინცდამაინც რაღაც თმიანი მონტაჟი ხო არ ამართლებს, ანუ კარგია, ბოილიც კარგია, ისიც კარგია, მაგრამ უმეტესი არის, რაც უფრო ხშირად ივლია ადამიანი. ყოფი ეხა 2019-ში საერთოდ სუ სათევზაოდ ვიყავი კვირაში 6 თუ არ 7 თუ არ 6 დღე სათევზაოდ ვიყავი და შესაბამისად კაი წელი მქონდა. ზოგადადაც ეს კითხვაც არ მესმის თევზაობაზე ღირს თუ არა წასვლა აი ჯუფებში, რომ სვამენ ხოლმე, მაგ კითხვას ღირს თუ არა იჭერება, თუ სურო თევზი არ იჭერებოდეს, მე თუ ოდნავ მაინც დრო მაქვს, ყოველთვის ვცდილობ, რომ გავიქცე, გავარდე სათევზაოდ. ეხაც ალგეთზე ვიყავით, საერთოდ კარჩხანის გარდა თევზი ვერ დავიჭირე, 3-4 დღე ვიყავი, მაგრამ ძალიან კარგი იყო, ძალიან მისიამოვნეთ მაინც ყველაფრით, ბუნებით და ასე შემდეგ. რაც შეეხება ლოქოს, დაუბრუნდეთ. ერთი მონტაჟი არ არის. მე ჩემი აზრით, მე პირადადაც და ჩემი რამოდენი მეგობარი რატოც ვიჭერთ თევზს, არის ის, რომ უბრალოდ ბევრ რაღაცას ვაკვირდებით. მაქვს რეული, სადაც რა ვიცი, ვიწერ რომ მთვარეზე დავიჭირე, ძალიან მნიშვნელოვანი არის მთვარე. წყალსაცავებზე ჩავდივარ ზამთარში, რომ დამშრალზე ვნახო, ეს არის ალგეთის წყალსაცავი. მაგალითად, ნაპირები მაქვს მნიშვნელოვანი, სად რა სიღრმე არის, როდის ივსება წყალსაცავი, როდის უშვებენ ლოქოს ადგილები, სად არის აზნის, რომელ თვეში საით მოძრაობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მიწერია, როდის რამხელა დავიჭირეთ, რამდენი წყალი იყო, გრადუსი იყო, წყალში რამდენი გრადუსი იყო, რომელი მთვარის ფაზა იყო, რომელი ქარი უბერავდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგალითად, თბილისის ზღვაზე
ყოველთვის ვინც თევზავს არის ყაზბეგის და აზერბაიჯანის ქარი, სულ ყაზბეგის ქარზე ყავს დაჭერილი ეგრე რაღაც. მარ მაინც არ ვიზუდავ ხოლმე თავს ყოველთვის, ყველა ამინჩი თევზობ წვიმაშიც, ძალიან ქარშიც და ასე შემდეგ, რა ვიცი, ყველა ამინჩი. დავიწყოთ, მიყვეთ ნელ-ნელა თვითონ ამინც. მთვარე საკმაოდ მნიშვნელოვანია, მაგრამ გააჩნია ადგილს და გააჩნია შეხედულება. საქმე ვიტყვი, რომ რაღაც ეს ჩემი დასკვნები და ჩემი ის მაინც და მაინც ესე კანონი და სწორი არ არის. ყველას თავის შეხედულება აქვს. ვისთანაც დავდივარ ხოლმე, ჩვენს ზოგს ზოგი იქით აგდებს, აგნეს ზოგი აქეთ აგდებს. ყველას ჩვენ შეხედულება გვაქვს რაღაც. მაგალითად მთვარეზე მე ვაკვირდებოდი ლოქოს, მაგალითად ესე ნემსკავზეც გამიკეთებია ფოსფორის კოჭით, მაინტერესებდა სინათლესთან როგორ რეაგირებდა სინათლეზე. Ну, რაღაცეების მე მიხვდი, რომ სინათლე არ უყვარს. სავსე მთვარეს ვაკვირდებოდი მაგალითად ალგეთზე, მაინც იყო თხელში. მე თბილისის ზღვაზე რომ მოვსინჯე, სიღრმეებში გადიოდა, მიხვდი, რომ თბილისის ზღვაზე არის საკმაოდ გამჭვირვალე წყალი, არის სუფთა წყალი არის და ძალიან ატანს სინათლე. ალგეთზე ისე ძალიან არა, არც ტარიბანაზე, არც რიონზე. რიონსაც თავისი მუღამები აქვს, გადმოფარებული ხეები, სადაც არის ძირითადად ისედაც მანდარი თევზი, მაგრამ როდესაც სავსე მთვარე არის ჩრდილს, სადაც იკეთებს, ან მთის ჩრდილს, ან ასე შემდეგ, იქ შედის. ბოლოს დავიჭირე ამეთ მიკროჯიგის და ამის მიკროჯიგის არფერია ტყობა, მაგრამ ესეთ ჯიგზე დავიჭირე შეტრუსულ ჩიტზე, დაახლოებით იქნებოდა 40 კილო მეტრა 80 იყო, ესეთზე დავიჭირე, ბნელი მთვარე იყო. ეს მარტო ის რა სავსე მთვარეა, არა, მაგალითად სამეგრელოში თევზავს ჩემი მეგობარი ბატონი მერაბი, მოკითხო აქედან, 3-4 წლის წინ დაიჭირა 60 და რაღაც კილოიანი, არ მახსოვს ზუსტად. იქით უფრო სავსე მთვარე რო ივსება. სავსე მთვარე საერთოდ არ დაუჭერიათ თევზი, იქაც აკვირდებიან ამ ყველაფერს. ძირითადად ხშირი სიარული და ესე დაკვირვება. წნევას რაც შეეხება ალგეთში, თბილისის ზღვაზეც, მიჯნის ყურეშიც ვიყავით, ეხა ხშირად არ დავდივარ, მაგრამ წელს მომიწია იქით ყოფნა. რიონზეც ყველგან დაბალი წნევა უყვარს, აი თბილისის ზღვაზე კიდე ერთი ვინც მასწავლა ყველაფერი, ჯონისაც კი მოვიკითხავ აქედან. ბევრი კარგი ჭერა როცა ყოფილა, აი თავის ტკივილამდე დადის წნევა რა. რაც უფრო დაბალია ხოლმე წნევა, აი თავი რო აქ ტკივდება, აი ყოფილა ეგეთი, რომ თავის ტკივილის გამო სახში წავსვლად, მაგრამ კარგი ჭერა ყოფილა. ეგ რაც შეეხება წნევას, ქარებიც განსხვავებულია, მაგნიტური დღეებიც მოქმედებს თევზეს. ზოგადად ჩვენ გონია, რომ თევზი რაღაც არ აზროვნებს, მაგრამ იმაზე ბევრად ჭკვიანია, ვიდრე ჩვენ გონია. ბევრი ლაპარაკი შეიძლება ამაზე, მაგრამ ვერ ჩავეტევით დროში და გადავიდეთ ზოგადად აღჭურვებაზე. გარდა იმისა, რომ ხშირად უნავია, როცა თევზაოთ და ყველაფერს დავაკვირდეთ და შევისწავლოთ კარგად, ძალიან მნიშვნელოვანი არის აქ, რასაც ხედავთ თითქმის ყველაფერი. მაგრამ ოქროს ჯაჭვს მე რასაც ვეძახი, ნემსკავი, ძუა, კარაბინი, კოჭა, ჯოხიც, რა ვთქვათ, ძალიან ხარისხიანი უნდა იყოს. ეს ფუფუნება არა, ყოველ დღე შეგვეძლოს რაღაც დიდი ლოქოსთან ჭიდილი, იქნება მომენტი და ესე რა ვთქვათ, მზად უნდა დახვდე. ყოფილა მომენტი, აი ეს 05:00 ძუოთ, 06:00 არის, ალგეთზე გამიწყვიტა. ჩემი ბრალეობაც ბევრია ხოლმე, მაგრამ მაგ მომენტში არ იყო, იმიტომ რომ ხესთან არ უნდა შეგასწროს ლოქო, არის სხეული მთლიანად კუნთი, მან თუ რაღაცა ესეთი ქვა იპოვა და წამოყვანისას ესე კუდი ოდნა მოხარა, ამას ვეღარ გაასწორებინებ. გამორიცხული ამბავია, ეგეც შეიძლება ერთი მეთოდი არის, მაგრამ მე რაც ვიხმარე, უბრალოდ დაჭიმულ ძუას, აი გიტარის მეთოდით, აი ესე
ვიბრაციას გამოყოფინებ, ვიბრაციაზე ზოგადად ხო ღიზიანდება და მაგით შეიძლება გაასწორებინო და წამოიყვან, მაგრამ ეგეც გამორიცხულია. მე პირადად 5 ჯერ მომიწია მაგის და არცერთხელ არ გაამართლა მაგ მეთოდმა. თუმცა უცხოეთში ამბობენ. ბარემ აქვე ვიტყვი უცხოეთის ამბებს და საქართველოსაც. საქართველოში თბილისის ზღვის ლოქო, რიონის და ალგეთის რადიკალურად სხვადასხვა ლოქოებია და ტარიბანასი. სად საერთოდ სხვადასხვა ლოქოებია. ყველა სხვადასხვა რაღაცას ჭამს, ყველა სხვადასხვა თვეებსაც, ყველგან სხვადასხვა დროს თვეება წყალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ გერმანიაში რჩევას მოქცევენ, საქართველოში იმდანაც არ ამართლებს. აქ მაინც უნდა მოერგოთ ჩვენ რეალობას. რა ვიცი, აგვისტოში იქიდან ვერ გირჩევენ, რომ აქ თემქაზე რო ცივი წყალი შემოდის ჩანჩქერთან და შამაი ადგას, იქ რო ლოქო შედის, ეგ უნდა გამოცდილებით მიხვდებით და მიყვათ მაგზამდე, რომ აგვისტოში ჩანჩქერთან ემალება. ზამთარში უფრო მკვდარ რაღაცებს ეტანება, არა აქ იმის თავი, რომ გაიქცეს და გამოიქცეს და ცოცხალი შამაია დაიჭიროს. უფრო მკვდარი ბაყაყზე დამიჭერია. ჩემ დაბადეს და დაბადების დღეს ვამთავრებ ხოლმე ნოემბერში თევზაობას. ნოემბერში დავიჭირე 30 კილოიანი ეგრე მკვდარ ბაყაყზე. და ეს ყველაფერი, ამ ყველაფერს მე გეტყვით რა როგორ. დავიწყოთ იქიდან, რომ ლოქო საერთოდ ყველაფერს ჭამს, იკვებება ყველაფრით, ნაგავით და ყველაფრით. მაგიტომაც აი ამოყვანის პროცესში ხელები გეიგინა-გინა გაგეჭრებათ. ხელთათმანის ჩაცმა კარგი არის, მაგრამ მე ვერ ვასწრებ ხოლმე ეგეთ აფექტურ მდგომარეობაში. ნაგავსაც ჭამს და თუ ხელი გაგიჭრათ, აუცილებლად სპირტი უნდა დაისხათ მაშინვე, რომ რაღაცა არ გართულდეს. რა შეეხება ლოქოს კვებას, ჭამს ნაგავსაც, აჭმევსაც. დეზერტი, როდესაც თავიდან ლოქოს მაინტერესებდა, რითი იკვებებოდა, დეზერტირებზე მოუნახე მეგობარი, რომელიც იბარებდა ლოქოს და ასუფთავებდა. ყოველთვის მეუბნებოდა ხოლმე რა ქონდა ნაჭამი, თევზები, მალიოკი, ბაყაყი, წურბელა და ასე შემდეგ. წურბელა როგორც ესეთი ნაჭამი არა აქვს, ეს არ დაცურავს თბილისის ზღვაში, შუაში წურბელები და არ უკვებება, თუმცა სუნი, ფერი, ფორმა, სისხლის ძალიან იზიდავს. იკვებება უმეტესად თევზებით, ბაყაყებით და კიბორჩხალებით. ყველაზე მეტად იკვებება კიბორჩხალებით, თუმცა მისდია კიბორჩხალა ყველანაირად, აი 6 წლის განმავლობაში ყველა მეთოდით, სადა კიბორჩხალის დაჭერა, დაწყებული ცოცხლად გაკეთებული კიბორჩხალა და ჩიტი შეტრუსული ერთად მიცდია, რა ვიცი, მარტო ხორცი მიცდია, ხორცი გამეკეთებია შემწვარი და ასე შემდეგ. მოკლედ კიბორჩხალა მიცდია, კიდე ფსკერზე დადებული, ფსკერიდან მაღლა აწეული მეტრაზე, წყლის ზედაპირიდან მეტრაზე ჩაშვებული, 2 მეტრაზე ჩაშვებული, შუაში გაჩერებული და არანაირად არ აიღო. მაგას თავისი რაღაცები აქვს, ეგ შორს წავიყვანს. ძირითადად იკვებება კალია, ბუღლუჯი, მახრა პატარა, ეს ბოსტანას ეძახიან. ბუღლუჯიც გამიკეთებია ბევრი ერთ ნემსგავზე, ცოცხლად ვაკეთებ ხოლმე ყოველთვის. ბაყაყი, თევზები, თვითონ მკვდარი თევზი, კარჩხანა, დამიჭერია 3 კილოიან საზანზეც დამიჭერია, მოუპარია კიდევაც 3 კილოიანი საზანი და 2 კილოიანი უფრო სწორად. რა ვიცი, ყველაფრით. ზოგადად არაფერზე აღარ თევზაობ ესე ლოქოს გარდა, მაგრამ 10 დღე და 2 კვირი თუ სამი ვიდივარ, მიწევს საზნის დაჭერას, ქორჭილის დაჭერას, ყველაფრის და შესაბამისად ამ მეთოდებითაც ვთევზაობ. დავიწყოთ ყველა საკვებს აქ თავისი რაღაცის საიდუმლოები. მაგალითად მაღაზიებს არ ვერჩი, მაგრამ რაც იყიდება მაღაზია არ იჭირება. 10-დან თუ მაღაზიაში ნაყიდ წურბელაზე დაიჭერ, ერთ შავი წურბელები არის მტკვარზე, იმაზე დაიჭერ 10. ცოტა ცუდი მოსაძებნი არის, თან უნდა დაასწრო
ვინც დილაობით კრიფავს და აბარებს იმათ უნდა დაასწრო და ღამე მიხვიდე, არის კოღო საშინელი სუნი არის, ეს შავი წურველა ბევრი არ არის და კარგად უნდა ეძებო, ეს სახში რომ მომყავს საქონლის სისხლს ვაჭმევ და მე თავს ვაჭრი და ბევრად უფრო არომატულია და ბევრად უფრო კარგ შედეგს მიცდია ისეც ესეც ერთი დღის განმავლობაში და ერთ და იგივე დღეს და ბევრად კაი შედეგი მომცა სისხლნაჭამმა წურბელამ. ყველას თავისი მეთოდი აქვს. ეს ჩემი გაკეთებული მონტაჟი არის ღვიძლის ესე ჩამოკიდება ემსკავზე არ იძლევა შედეგს, მარტივად მოგდება და მოგიხსნით ლოქო გაკაჩავს და გააზრობს უბრალოდ. ისეთი დებილი არავის არ ეგონოს ლოქო, რომ ეს მთლიანად პირში ჩაიდოს და გადაყლაპოს და დაგაჭერინოთ თავი. არ ჩაიდებს, მოგპარო და წავა. ღვიძლს ვაკეთებ ესეთ ჯოხზე, ჯოხიდან ვაცმევ აი ამ სადავეზე და აი ვაჩერებ დაახლოებით აი ამ პოზიციაზე. ამ რკინებს ოდნავ ვუტოვებ, წვეტებსაც ოდნავ ვუტოვებ და ვფარავ ღვიძლით. ღვიძლს კიდე რაც შეეხება, უნდა იყოს ღვიძლში მოწონს ლოქო სისხლი და ხშირად უნდა ვცვალოთ. დაახლოებით 9 საათში უნდა გამოვცვალოთ ხოლმე ღვიძლი. ღვიძლზე საკმაოდ კარგად იჭირება სხვათაშორის ლოქო. საჭმელი მოკლედ ყველაფრით იკვებება. დავიწყოთ ახლა ნემსკავებით და ასე შემდეგ. ნემსკავებზე ბევრი რო არ ვილაპარაკო, თვად ამ ხელა ნემსკავებიც არ არის აუცილებელი. მაგრამ არც ესეთი პატარა ნემსკავები არ არის. კარგი ზომა არის, აი ეს მე ამდენი ხნის განმავლობაში ბოლოს მივაკვლია აი ამ ნემსკავებს. მქონდა ესეთი ვოლჟანკა სანკესები ნემსკავები, მაგრამ ნაგავი არის. საქართველოში ნაყიდი, საქართველოში ჯერი რომ ნემსკავში 7 ლას ერთ ცალში არავინ არ გადაიხდის და ამიტომაც მაღაზიებს დიდად არ ვერჩი, რომ ხარისხიანი პროდუქტი არ შემოვა. უბრალოდ კლიენტი არ ყავს ჯერჯერობით ამას თავის. მარტივად გაგისწორებთ ამას და იმდენად დაგხვდებათ გული, რომ შეიძლება სათევზაოდ აღარც წახვიდეთ. პირველი 2 წელი ვითევზავ ესეთი ნემსკავებით, ეს არის ბანანის ფორმის გამაკაცუს ეძახიან. ოდნა უფრო დიდი არის ნორმასთან. თავიდან მეგონა რომ პატარა ნემსკავები იყო საჭირო, მე უცებ გადავედი ძალიან დიდებზე და ბოლოს დაღვინების პროცესში მივაკვლიე ამ ზომას და ამ ფორმას. ამ ფორმას და ამ ზომას რაც შეხება არის ესეთი დაუფერავი ნემსკავებიც. ესეთიც უნდა მეაქციოთ ყურადღება რა მეტალის შემცველობით იყიდება ეს ნემსკავები, უნდა იყიდოთ ოფიციალურ დილერებისგან და არასხვებისგან. მიწის ჭიას როდესაც ხმარობ ხოლმე და საკმაოდ ხშირად ხმარობ, თუ ამ ნემსკავზე უკეთებ მოხსნის ამის გარეცხვა მიწევს გამშრალება და ასე შემდეგ თავისი სუნს და სითხეს ტოვე სპეციფიურს. ამ ნემსკავ და ამის ბოლომდე დაფარვა მიწევს ხოლმე, რომ მეტალი არ იგზნოს კვანცშიც და აქაც. მაგრამ კვანც რო ვაკეთებ ხოლმე ზემოდან, აი ესე ამას ვატარებ, რომ აი ეგ პრობლემა აღარ მქონდეს ხოლმე. ძირითადად მაქვს ესე და მარტივად ფარავ ხოლმე ამას კვანძების და იმების გარეშე. აქვე ვიტყვი, რომ ამ რეზინის მილებს ის უპირატესობაც აქვს, რომ ლოქოს როდესაც დაიჭერთ და ზუაკ პირში გაჭედილი ან ამოტრიალდება ან თავს გაწევს გამოწევს. აი გაჩვენებთ ზუა, აი ესე მოძრაობს, გადადის კბილებზე, ლოქოს კბილები მოგეხსენებათ ჩოთქივითა და ძალიან ვასრი არის, ნელ-ნელა აფუჭებს და მაგისგან ერთ-ერთი სიტყვით მაგისგან ნიცავს ეს მილები. რაც შეეხება ამ ნემსკავებს, ეს არის მეთქეთის ფირმის ნემსკავები, გამომიგზავნა ჩემმა მეგობარმა ალიკა, ვინც დამაწყებინა და დამეხმარა ზოგადად თევზაობაში. გამომიგზავნა პოლონეთიდან, გამომიგზავნა საქართველოში, რა თქმა უნდა არ იყიდება. მოკლედ მივაკვლია აი ამ ფორმის, აი ამ ზომის ნემსკავებს. ესეთიც წავა, მაგრამ უმჯობესია ესეთის ყიდვა. კარგ ხარისხს ორივეს ერთი ფასი აქვს, მე მაინც ესეთ დაფერილობას გირჩით. თუ შანსი მოგეცემათ, მე მგონი ამას წითელი მოდელები არ აქვს, მე მაინც წითელს გირჩევთ. ტივტივა იქნება, სიმძიმე იქნება, თუ რა კვანძი იქნება, ყველაფერს ესეთი სატყუარაც მაქვს ნავიდან სათევზაოდ.
ყველაფერს ვიგებ წითელი ფერისას, მე ვთვლი რომ წითელი ფერი უფრო მოწონს. გადავიდეთ კარაბინებზე. კარაბინებზე ბევრს არ ვილაპარაკებ. იყიდება ესეთი ფორმი, რა თქმა უნდა, ამაზონზე და საქართველოში არ გვაქვს, მე მგონი. კილოგრამობითი ზომება, ეს მე მგონი უძლებს 150-180 კილოს. 4-5 წელია მაქვს და მშვენივრად მუშაობს. ძალიან გამოსადეგია. ვინაიდან და რადგანაც ანკესებს არ შლი, გულისხმობს უგაშრილ პოზიციაში მაქვს და მაქვს გაკეთებული ყველა მონტაჟი ერთ მეთოდზე, ერთ სადავეთ და იმათ ვიყენებ კარაბინზე, არასდროს არ გადამიჭრია ეს კარაბინი. კარაბინზე უბრალოდ სადავებს ვცვლი მონტაჟების მიხედვით. მონტაჟებზე მე გადავალ თემებზე როარ გადახვდეთ. რაც შეეხება სიმძიმე, სიმძიმეები ძალიან მნიშვნელოვანია. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანიც კი. ეს არის ევროსომის, ეს არის ევროსომის საიტი. რეკომენდაცია სამებში არ გაუწევ, არ მოტყუდეთ ჯერ ესეთი ძალიან ძვირი ღირს და რა ვიცი. აი მილებს დაუბრუნდები, მილები კი ბატონო ღირს გამოწერა, ძუაც ღირს გამოიწეროთ ევროსომიდან, ოღონდ მხოლოდ სადავე მაგებს მოგახსენებთ შემდგომში. საქართველოში ესეთი არ იყიდება, იყიდებოდა მაღაზიებში. ცუდი ხარისხის კვანძებში წდებოდა, ოდნავ სიცივეზე სკდებოდა და ასე შემდეგ. ვერ ვნახე ვერც ელიავაზე, ვერც სად ბევრი ვეწებე. გადავიდეთ სიმძიმეებზე. სიმძიმეები ლოქოზე, როცა ვთევზობ, ესეთ ბრტყელ სიმძიმეებს არ ვიყენებ. ყველა სიმძიმეს მე გირჩევთ იყიდოთ საქართველოში ნებისმიერ ჩვეულებრივ მაღაზიებში. ეს არის ამოვლებული არ არის, ეს არის ქალების ლაკი, ფრჩხილების ლაკი არის გადატარებული დასაფარავად მეტალის. თავიდან ცადე ეგ მეთოდი, ისეთი სუნი აქვს, რომ ვერ გაუყვანეს სუნი, ძალიან მძაფრი სუნი აქვს, რაც სავარაუდოდ არ მოწონს. მივედი დასკვნამდე, ესეთ მრგვალ ტყელებს იმიტომ არ ხმარობ, დინება ატრიალებს და ნავიდან როცა ვთევზაობ, სუაკეთი კი და აქ და ფრთხება. რაც შეეხება ამ სიმძიმეებს, მრგვალი არის, ეს უნდა იყოს 150-დან 300 გრამამდე. გააჩნია თუ ნავიდან თევზაობთ თუ არა და ესეთ პატარა ტონკების ნაპირიდან თევზაობისას ესეთი სიმძიმეებიც გამოდგება, გულისხმობ 50 გრამიდან 30 გრამამდე, 100 გრამიც შეიძლება. გააჩნია რას ვიყენებ, თუ ხმარობთ 3 კილოიან საზანს სატყუარად, 3 კილოიანზე უწევს 300 გრამი სიმძიმე. თუ ხმართ 2 კილოიანს 200 გრამი კილოიანზე, 100 გრამიანი. რაც შეეხება დაფერვას, ესენიც საკმაოდ კარგადაა დაფერილი, ძალიან მომწონს, უბრალოდ ძალიან ძვირებია და ჩვენ სახში ვაკეთებთ და რატო უნდა გადაიხადო ზედმეტი. ამან არ დაგაბნიოთ, ეს სხვა მეთოდისთვის არის, ნავიდან თევზაობისთვის არის. კოკი თევზაობისთვის მაღაზიაში სხვა ვიდეოში ვილაპარაკებ, თორე ძალიან დიდი თემა არის. ჯამში მივაკვლიე სიმძიმეებში ამას. ეს არის 50 გრამიანი ბურთულას ფორმის, ბურთის ფორმის სიმძიმე, ჩურჩხელას როგორც აკეთებენ, ეგეთი მეთოდით ჩადებ, ამოიღებ სილიკონში პიგმენტით მიცემ ესეთ ფერს, ვისაც რა ფერი უნდა ის უნდა მიცეს, მე პირადად წითელი უფრო მომწონს. გაფენთ დაახლოებით ერთი დღე, ერთ დღეში ძალიან კარგად გაშრება, მაგრამ ამას უნდა გამდინარე წყალი, რომ სუნი გავიდეს, მოიცილოს სუნი. ეგ რაც შეეხება სიმძიმებს, მე მგონი მეტი არაფერი არ არის. სიმძიმებს გადავიდეთ ძუებზე. ძუები ცოტა ესეთი თემაა, რაზეც ყველა შეთანხმებული ვარ ძირითადად, ლოქოზე ვიმსევზავთ. ეს არის ჩვეულებრივი ძუა, მილიმეტრიანი, ამისგან კვანძის გაკეთება არის რაღაც კატასტროფა. მართალია ამდუღარე ჩაეშინა ჩადო და ცოტა დამყოლი ხდება, მაგრამ არავის არ გირჩევთ ამის გაკეთებას. თუ ბალახი გაქვთ მოსათები, მანქანებზე კეთდება და იქ შეგიძლია იხმაროთ. როგორც გითხარით, თავიდან გამიწყდა 05 ძუა, მე ცოტა აგრესიულ მეთოდს მივმართე და დავიწყე ესეთი ტროსების გაკეთება. აქ მაქვს პლომბით დაფიქსირებული
ეს ერთით მათ მარა ძირითადად ორით დააფიქსირებთ ხოლმე. მეტალს მაინც გძნობს, მაგრამ აი ეს ნემსკავიც გატეხილი მაქვს. აქტიურ მომენტში უკვე აღარა აქვს მნიშვნელობა არაფერს. ლოკოკინაზეც დამიჭერია, ა ზუსტად ამ დღეს, იმდენად აქტიური იყო, რომ ესეთ ტროსებზეც კი მოდიოდა და ყველაფერს ჭამდა. ეს იყო დაახლოებით 2018-ში, თუ სწორად მახსოვს. ამიტომ უნდა იყოს ხარისხიანი ნემსკავი და გული არ დაგვსყიდოთ. ეს კარგი მეთოდი არის, მაგრამ მაგას უნდა ესეთი თერმომილები ყველას გეცოდინებათ, აცვავთ რაღაცაზე ისი დაფერვაც თუ ის გინდათ, გადაატარებთ ორთქლზე ან ცეცხლზე, იკუმშება, პატარავდება და ყველას თავის ფორმა აქვს. ეს ნოლზე პატარავდება, ანუ ყველაფერს ბოლომდე მიეკვრება. ცოტა ისეთი ხდება შემდგომში, აი კარგად არ მოძრაობს, მაგრამ დიდი პრობლემა არ არის და რა ვიცი, ვინც ნავიდან თევზაობთ, ნავიდან უფრო კარგი სათევზაო, ნავიდან სატყვარო უნდა იყოს ერთ ადგილას გაჩერებული, ოდნავ თუ გამოძრავეთ, ფრთხება გაქვს. ყველა უცხოეთში სპეციალურად ამოძრავებენ, ესეც მაგიტოა გამოგონებული, რომ აი ამოძრაოთ. ეს მეთოდიც მაგისთვის არის, რომ ამ დისკს რო გაუკეთებთ, ზოაზე ამის გამოძრავების მერე წყალს ამღრებს და ამაზე ღიზიანდება ლოქო, კი არ და ინტერესდება ლოქო. ეს უცხოში, საქართველოში ნაგავი არის, არ ღირს, არ მუშაობს. შესაბამისად ნავიდან არ გვაქვს ამის პრობლემა, რომ აი ზამაინც გაჩერებული პრობლემა იყოს. შესაბამისად რა ვიცი, კარგი მეთოდი არის, არ არის არც ისეთი სქელი. ამასაც წითელს ხმარობ მილებს. მაგრამ ძირითადად ვიყენებ მე პირადად ესეთ ბარაბნებს, ამას ვყიდობ AliExpress-ზე, 40 ლარი მივეცი, იაფიანი არის და თავისი სისქის ხარჯზე არ მქონია პრობლემა. არის მილიმეტრიანი, ესეთი დაფერვის არის, რა ნორმალური არის, მეორე მქონდა ჭრელი იყო, აი ეს ფერი იყო. კოჭაზე რაც მეხვევია, მე შევცვლი. Ну, იმას ჯობ, წელს ჯობია მუქი ყოველთვის ესეთი. ეს არის მილიმეტრიანი, არასდროს პრობლემა არ მქონია მილიმეტრიანთან. რა ვიცი, ფერი ოდნავ გადადის თავიდან და მე ჩერდება და ჩერდება. რაც შეეხება სადავეს და ყველაზე მნიშვნელოვანს, ამაში ფულის დაზოგვა არ ღირს. ეს არის 1-4-იანი, საკმაოდ სქელი არის, დაფერილი არის, ან აი ჩაყოლებული აქვს. გეგონება ის დასანთული არისო, რაღაც პლასმასივით სითხე არის, რომ აი კბილებზე როცა გადადის, ესე მარტივად არ გაიქეკოს. თუმცა მაინც რეზინის მილებს ხმარობ. ეს არის 1-4-იანი, ზეკფიშინგის სადავე არის, არა, ეს არის ევროსომის სადავე არის, ძუარი, ესეც წნული არის 1-4 სისქის. იდეალური არის რა, ამაზე კარგს სავარაუდოდ ვერც გამოიგონებენ, ისეთი кай რაღაცა არის. რა შეეხება კოჭას, კოჭებს და ანკესებს, ანკესებით დავიწყებ. ანკესები მაქვს ნაყიდი რამოდენიმე წლის წინ ვორონცოვზე, გიასთან მაღაზიაში არის ესეთი 60 ლარად ვიყიდე, მაშინ 2-4 აქვს სიგძეს, ნავიდანაც მოსახერხებელია. ყოფილა ხშირად მომენტი, რომ ბალახებში ვერ გამოგვიყვანია, ნავით შევსულ ვართ. ესეთ 80-დან 300 გრამამდე აქვს ტესტი, 2-40 არის, საკმაოდ ღუნვადი არის ხოთაშორის დიდ თევზზე. მაგრამ აი ძუის ხარჯზე იმდენად არ დატვირთავ და ძუას უფრო დატვირთავ და ძუას აატანინებ იმცალას, რაც ამას უწევს. ეს ერთი და კოჭა დამავიწყდა. კოჭებს ხმარობ პენის სენატორები არის ესენი. ზოგადად ძალიან кай ფირმა არის პენი. ეს არის უკვდავე მანქანებში რო აღიხსნათ, არის A-კლასი, როგორც არის მუშა და ლომი, აი ეგეთი კოჭები არის ეს. ეს არის ძალიან ძველი, სავარაუდოდ 2000 წლამდე გამოდიოდა ეს კოჭები და ზვიგენებზე, ყველაფერზე ამას ხმარობენ. არის დიდი ბარაბნებიც უფრო, ოღონდ ძვირი ღირს.
ამ კოჭების ფასი არის დაახლოებით ზომას გააჩნია და ხელს და მდგომარეობას. eBay-ზე უნდა იყიდოთ, ახალი ძალიან ძვირი ღირს და დაახლოებით 80-დან 120 დოლარამდე არის ეს ზომები. უფრო დიდები არის უკვე 400 დოლარამდე ადის, რა 200-დან 400 დოლარამდე არის უკვე ეს დიდი ბარაბნები. რატო არის პირველ რიგში ესეთი საჭირო? პირველ რიგში ამ კატუშკაზეც კი, ამ კოჭაზეც კი ძალიან ძნელია დიდი ისე ჭიმავს ზუას, რომ საერთოდ დატრიალებაც ძნელი არის. თბილისის ზღვაზე რო ამოვიყვანეთ ის დიდი ლოქო, ერთი კაცი იპარა, ერთ კაცს ამოქონდა, მეორე ვიპარავდით 1 და 2 მეტრას. იმდენად იჭიმებოდა ზუა და კატუშკა ძალიან უჭირდა. რა შეეხება სხვა რაღაცებს, აქ ჩაულებრივი ფიქციონი ხმის გასათიში, კარგი კარგი სახელური და ასე შემდეგ. რატო არის ახლა ამ ხელა ზომა საჭირო? მე უბრალოდ ფინანსური მდგომარეობის გამო ვერ ვიყიდე ახლა 400 დოლარიანის ფუფუნება არ მაქვს, ვიყიდე ესეთები, იმიტომ რომ იყო, თუ არ ვცდები, თბილისის ზღვაზე იყო ეგეთი მომენტი და ხშირად არის ხოლმე რაღაც მომენტებში, როდესაც ზედაპირზე უფრო სწორედ, როდესაც სიღრმეში უფრო თბილი არის წყალივით ზედაპირზე, ძალიან ღრმაში გადის ხოლმე თევზი. თბილისის ზღვაზე ვიყავით რამოდენიმე მეთევზე, ყველას შეგქონდა შიგნით 100-200 მეტრაზე არიჭირებოდა ყველას. 4 კაცი ვიყავით, 4-ვეს ნავით შეგქონდა, ლოქოც, საზანიც, კარპი, ყველაფერი აქტიურობდა სიღრმეში. სიღრმეს გულისხმობ 400 მეტრს ნაპირიდან. 400 მეტრის მილიმეტრიანი რო დაახვიო, რაღაც 20 ჩკაზე ამას ვერ დაახვიო. შესაბამისად გჭირდება ესეთი ბარაბნები. რა შეეხება ამ კოჭას, ამის ცოტა თანამედროვე და იაფიანი ვერსია არის, რომელიც ახალი იყიდება 100 დოლარად. არის იგივე ფირმის სენატორები არა, შემიშავა. აი ესეთი კოჭა არის კიდე ამ ფირმას, კიდე პენი არის ესეთი. აქვე რო არ გამომჩეს ვიტყვი, ამას ასევე აქვს ხოლმე, აი დასახვევი, აქ ძუას თვითონ როცა ახვევს, დააყვებას მაქოსავით და ეს ახვევს ძუას, დიდ ლოქოზე ყველაფერი იჭედება. დიდ ლოქო როდესაც დაჭიმავს, ამას აღარ ახვევს და იჭედება და შესაბამისად ჩერდება, უნდა მოატეხო ან რაღაცაქნა, ან გაგიქცევა. ამაზე ეტევა დაახლოებით 200 მეტრა მილიმეტრიანი და რა ვესეც ჩვენი არის, ახალი იყიდება იგივე ფასად, ოღონდ ამაზე უფრო ნაკლები ეტევა. ამასთანაც არაფერი პრობლემა არ მქონია, ყველაფრის ნაწილები ცალკეული იყიდება, იშლება და ასე შემდეგ. გადავიდეთ თვითონ ამ ჯოხზე, ამას ხმარ კოკითევზაობისას. რა ვიცი, ძალიან ბევრს გონია რომ რაღაც პოლის ჯოხებს ვეძახით ესეთ ჯოხეს, მაგრამ საკმაოდ ისეთი არის მუშა, ამაზე კომფორტული ანგესი მე არ მქონია. ძალიან მოკლე არის პირველ რიგში, რაც კარგი აქვს ნავიდან თევზაობაზე, გჭირდებათ მეტრა ნახევარი ან მეტრა 80 ყველაზე დიდი კომფორტულ თევზაობას გულისხმობ. ნავიდან როცა თევზაობ ძუას უხელში მიჭირავს, ვიბრაციაზე, ტალღებზე უგძნობ, რომ ლოქო მოვიდა, ულოშებით ამოწმებს და მზად უნდა დახვდეთ ამ ჩარტმას ან დარტყმას. შესაბამისად მოკლე ჯობია ყველა ვარიანტში. რაც შეეხება ამ ჯოხს, ისეთი არის, არ არის ძალიან აუ ღუნვადი არის საკმაოდ. პრინციპში ალგეთზე იყო მომენტი, სუ გადამეღუნა, რამდენ კილოიანი იყო, ნუ 10 კილოიანმა ლოქო ღამე იყო, ძალიან მაგრად იმუშავა. თუმცა თბილისის ზღვაზე როცა თევზაობთ, საკმაოდ დიდი ზომები არის. ყოფილა მომენტი, რომ როდესაც
ამ ურტმა გამიკეთებია გულისმობ წაიღო ზვა გადაყლაპა და მაგ მომენტში ზვა უნდა ამოქაჩოთ რომ ეს პირი გახვრიტოს აქ ცოტა მძიმე ამ ურტმა არის საჭირო რომ ლოქოს ძვლიანი ყბები გახვრიტოს წინა შემთხვევაში უბრალოდ გადმოაფურთხებს წავა ყოფილა რომ აი საერთოდ ძუის ბოლო მეგონა რომ ბეტონში იყო შარშან მომივიდა ეგეთი ხო მომენტი თბილისის ზღვაზე ჩანჩქერდა ძალიან რა ვიცი ძრა ვერ გავაკეთე ვერაფრის ეგეთ მომენტებში გამქცევია კიდევაც მანდო ჯორჯან ვატერფაუერის მილები გადის იქ თუ შეგასწრო დამთავრებულია შესაბამისად ჯოხიც გინდა ისეთი რომ დატვირთვას გაუძლოს და რაღაც კატასტროფულ ამოქაჩოს აი ძალაზე როცა არის უკვე საქმე რომ მიდგება რომ მინ უფრო კარგად გაკაჩავს მაგ მომენტში გჭირდება ესეთი ჯოხი პატარებს რაც შეეხება პატარები ვიჭირე ძალიან ბევრი წინაზე ძალიან კარგი დღე დამემთხვა 6 საათში 20 ლოქო დავიჭირე აქ 1-2 კილოიანებს არ თვლით 6 ცალი ეგეთი ლოქო იქვე გაუშვი დაახლოებით 6-7 ცალი გამექცა ამოყვანისას უფრო მეტი კლოვი მქონდა მიქონდათ და რატომღაც ასე არჯდებოდა საბოლოოდ უფრო პატარები მოძრაობდნენ კლოკით თევზაობისას კლოკზე და შემდეგში ვილაპარაკებ პატარებზე მოკლედ ჩვენივრად მუშაობს და არ არის რომ პატარა გაგექცევა მე მაინც ხელით მუშაობ ხელით ვაკეთებ ამ ორტყმას და ხელით მომყავს თავიდან და შემდეგ ხმარობ ანკეს რიგ შემთხვევებში ამიტომ ესეთი ჯოხიც საკმაოდ კარგი არის. გადავიდეთ ახლა დანარჩენ რაღაცებზე და ეცდები უცებ დავამთავრო. რა შეეხება უობლერებს. უცხოეთში იყო ერთი ეგეთი შემთხვევა გერმანიაში. აი ესეთი პლოპერი თუ რაღაცა ქვია მას. ესეთი ვობლერით ძალიან ბევრი ლოქო დაიჭირეს და ლოქოს პატარები არისო გულისხმობ 80-100 კილოიან ლოქოებს. ზუსტად ეს იყო, ეს მოდელი იყო, ეს ზომა და წონა იყო, ვინც არიცით. ამას უბრალოდ აბავთ ზუას, არაფერი არ უნდა. გადააგდებთ. მოყავთ, აკეთებს თევზის იმიტაციას, ეს პროპელერივით ტრიალებს, აქ ძალიან სპეციალური სპეციფიური ხმა აქვს. მყვირალა რაღაც, იმაგაზე ინტერესდება, ღიზიანდება, უფრო ინტერესდება ჩემი აზრით და აკეთებს შეტევას. საქართველოში ცადე ვიყავი მიჯნის ყურეში და ახლავით უბრალოდ მას 2 დღე გავჩერდით. დაახლოებით ვიხმარე ესე 4 საათის განმავლობაში არ მქონია შედეგი, ვიხმარე შემდგომში ალგეთზე ვიხმარე. არც იქ გაამართლა ტარიბანაზეც ვიხმარე. ჯამში კი კარგი მობლერი არის. მაგრამ საქართველოში უბრალოდ არ გყავს იმდენი თევზი, ისეთი ზომები და ისეთი სიხშირის, რომ ესე ვიჭიროთ უბრალოდ სამწუხაროდ მაგ მწარე რეალობამდე მივედით. უცხოეთში უფრო უშვებენ ლოქოებს, უფრო ყველა ლოქოებს არ ეხება მარტო ყველაფერს, უფრო ისინი მოფრთხილება ფუნებისაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუ გულზე მოხვდება კიდე ძალიან კარგიც იქნება. გადატენილია ყველა წყალსაცავი ბადეებით. გადავიდეთ ბოილებზე. ბოილებიც გამომიგზავნა მეგობარმა ალიკამ პოლონეთიდან. ძაფრისუნებით არის, მაგრამ არ მუშაობს. ლოქო არ იკვებება ფსკერიდან. ტივტივები გამომჩა და ამაზეც ვილაპარაკებ. ლოქო არ იკვებება ფსკერიდან. საზანევით არ დადის და არ სრუტავს ამ ყველაფერს. ლოქო აკეთებს ქვემოდან ზემოთ შეტევას. შესაძლოა კი კარგი სუნია და შეიძლება 1001 დაიჭიროს, მაგრამ ჩვენ ლაპარაკი გვაქვს უფრო ხშირ ჭერაზე. მოკლედ ბოილები არ მუშაობს დიდი ჩულკში თუ გააკეთებთ, თუ კვანც გაუკეთებთ და ნემსკავზე დაკიდებთ რა სუნის მოსატყუება და შემოსაყვანად ამ თვინ ყურეში. გადავიდეთ ტივტივებზე, რაც გამოგვჩა.
ესეც მაგ ევროსომში ნაყიდი. საკმაოდ საჭირო არის, თუმცა არც ამას არ გირჩევთ, არც ამის ყიდვას არ გირჩევთ. ძალიან ძვირი ღირს, 6 ევრო თუ 4 ევრო ღირს ესენი. 1 და 2 არ გიყოფა, თუ ნაიყიდოთ დაახლოებით 15-20 ცალი. ამას გირჩევნიათ, გააკეთოთ საცობებისგან იგივე მეთოდით. აი დაახლოებით ეს სვერლოთი გახვრიტოთ ამ დიამეტრზე, ფოსფორი ჯდება ამაში და იჭედება. ეს არის სტოპერის მომენტი გაჩერების. აი მაგასაც გავაკეთებ. უფრო სტოპერის ვარიანტს ასრულებს. დავიწყოთ იქიდან, რისთვის გჭირდება ესენი. წეღანას ვთქვით, რომ ლოკოპსკერიდან არ იკვებება, თუ და მინახავს ალგეთზე ბიჭებმა, რომ კარგი, საკმაოდ კარგი ზომის ლოქო დაიჭირეს, თუ ასები 20 კილომდე იყო, როგორც თქვენს. მონტაჟზე იყო ფსკერის ჩოვლები, რა ქვია, თამავიზმა. ბუკეტზე იყო ჩოვლებრივად დაჭერილი, ვინც არის ბუკეტი არის. იღებ უბრალოდ ნემსკავს, აკეთებ 15-20 მიწის ჭიას. მიწის ჭია არის სქელი წითელი ჭია. ამან დამთავრდა ბუკეტის მთელი იდეოლოგია. დაიჭირეს, მაგრამ ეგ არის გამართლება. ყოველ გაგიმართლებს ერთხელ, ორჯერ, მას სულ არ გაგიმართლებს. წელიწადში შეიძლება საერთოდ არ გაგიმართლოს ეგეთ იმას. გულისხმობთ 30-40 კილოანის დაჭერას პატარები უფრო იკვებებიდან ფსკერიდან. ეს გვეხმარება აუწიოთ საკვები ფსკერიდან სიმაღლეზე. რამდენზე უნდა აუწიოთ ეხა? თუ თევზაოთ მაგალითად ალგეთის დამბავისაც გაქვთ ნანახი არის. საკმაოდ დიდი ლოდები არის, არ ხდება რომ ეს გადააგდო და დაიკარგა ჩვეულებრივად საჭმელი, სადღაც ჩავარდა, ვერასდროს ვერ მიაგნებს იმას ვერაფერი. ამისთვის საჭიროა ჩავრევთ აი ეს სიმაღლეზე აწევა. თუ არის სიტყვაზე 2 მეტრიანი ლოდები, ყველაზე ცოტა 3 მეტრიანი, სადავე უნდა გაუკეთოთ. აი აქვე უცებ ავაწყობ ამის მონტაჟს. მოდის ძუა, ეყრება. აქედან ესე ძალიან მნიშვნელოვანი არის. აი დავაფიქსირეთ, ხო? ეს ძუას გავუყრით, არ გვინდა რომ ამან იმოძრაოს. ფოსფორს გავუყრით, ფოსფორი უნდა იყოს აუცილებლად ნახმარი და გამოყენებული უკვე, იმიტომ რომ ან არაინთოს ან რაღაცა. დაახლოებით უნდა იყოს 15 სანტიმეტრი ტივტივიდან ნემსკავამდე. მარტივად 1 ცალი ნემსკავი შეიძლება აქ გაკეთება რაღაცა ესეთ ვარიანტში, რომ დავიცვათ ძუა უფრო მეტად. აი ეს აქედან აქამდე უნდა იყოს 15 სანტიმეტრი, 15-17 სანტიმეტრი. ეს ყველა მონტაჟზე და ყველა მეთოდში ესე არის. რაც შეეხება ამას, ეს უნდა იყოს დაახლოებით 2-3 მეტრის სიმაღლის. საკმაოდ არის ბუჩქები ჩაძირული, არის ტრუბები, არის ქვები, რო არ დაგემალოს. რაც შეეხება ამის გრამაჟობას, ესენი არის ითვლება გრამებით. ეს არის 60 გრამიანი, 40 გრამიანი, რამდენის აწევის თავი აქვს. რაც არ უნდა წყალი იყოს, სწორი შიდა დინება ყოველთვის აქვს ყველაფერს. უნდა გავითვალისწინოთ იმას, რინოზე როცა თევზაო, ეს არ გეყოფა, დააწვენს დინება ფსკერზე და დაიმალება. უნდა გადააბა, ესე მარტივად იბმება. მეორე მაგალითად, თუ ხმარობ 3 კილოანი საზანი, დაწვება, ლოქო რო გაევლის დაიმალება და შესაბამისად არ მოხდება შეტევა. უნდა იყოს დიდი, მაგრამ როგორც იყო გრამაჟობის ამბავი იმაში სიმძიმეებში, 10-ჯერ მეტი გრამის ამწევობა უნდა ქონდეს ტივტივოს. გადავიდეთ ახლა შემდეგ ტივტივებზე. ეს ტივტივები მაჩუკაც მაკაცმა ჩინეთიდან გამოგვიგზავნეს.
საკმაოდ მნიშვნელოვანი არის ნავით, როცა მოყავს ლოქო, იცოდე სად მთასად ჩადის ძუა. მაგალითად ხეს მაგიტომაც აი ერთი რაღაც გამომჩა იმაზე ნემსკავებზე ვიტყვი. ყოფილა რომ ნავი გაუხრეტია ლოქოს ნემსკავის ბრალეულობის გამო, არ ვიცოდი რომ ახლოში იყო მოსული და შესაბამისად გავწევდი ანკეს შორს და ცოტა შორიდან ამოვიყვანდი. ამოყვანაც ესეთი ის არ არის, ამოყვანა ხდება, შამაი არ არის ლოქო რომ ბადე ამოუსვა და ჩასვა იმ ბადეში და ამოიყვანა. მოკყავს ნავთან კიდე პირში ხელებს ეკაჩები შენსკენ, ამოკყავს ნავში. შესაბამისად ნავთან ახლოს როცა არის იქნევს თავს და ვერ გააკონტროლებ რას გადებს და როგორ გადებს. ამისთვის კაია ძუა ვიცოდეთ სად ჩადის. მაგალითად ხესთან ალგეთში როდესაც ამომიყვანია ხოლმე, ძალიან გამომადგა, წითელ ფერს ხმარობს, ზედა ფერს. ვიცოდი რომ აი ხესთან მიდიოდა და მიწურებოდა ღამე, რაც არ უნდა кайფან არის იყოს, ვერ ხედავ მაგ ყველაფერს. ამ ყველაფერში გეხმარება, ეს არის ინლაინი, ანუ ძულაზე მოძრაობს და შესაბამისად სანამ კარაბინს არ დაეჯახება, კარაბინს რო ეჯახება, ხვდები რომ სადავის მეტრის მიხედვით სად არის ლოქო. რაც შეეხება ამებს, გამომჩა ესეთი ნემსკავები, სამიანი ნემსკავები. ბევრისთვის ცოტა ისეთი არის მიუღებელი, მაგრამ ერთი ნემსკავი ესეთი დაშვებული არის კანონით. მაგრამ მე მაინც არ გირჩევთ. მართალია ბოლოს რო დავიჭირე, მე გამოვიყენე ეგეთ, მაგრამ არ მქონდა ეს ხოლოტი, არ ვიცოდი როდის დაარტყავდა და ყველაფერს მზადრო დავხვედრილიყავი. მაგისთვის მჭირდებოდა სამიანი ნემსკავი და გამიმართლა. სამიანი ნემსკავის ცუდი რაღაცეები ხა, მინუსები. სამიანი ნემსკავის ერთი თავი, როდესაც ერჯობა, ორ ძალიან ხშირად არის რომ ორი გარეთ აქვს ხოლმე დატოვებული ეს ორი ბასრი. აქვე გეტყვით რომ უქონია ეგეთი მომენტი, ნავზე მანდებს სადღაც 15 ლატკა მიდებს, ამების ბრალი არის. ერთმა ლოქომ გამიკეთა ეგ ყველაფერი. 15-კილოვანი ლოქო იყო, არაფერი რაღაც აოცრება. უბრალოდ აქტიური, ძალიან აქტიური იყო, ვერ გავაჩერე რა, არ გაჩერდა. მოვიდა ხან ნავს დაეჯახა და 15 დირკა დაადო ძირში ჩემს ნავს. კარგი იყო რომ ბორტში არ გამისკდა, მაგრამ აქვს სამბორტიანი ნავი, ერთი როცა ჩაიფუშება, დანარჩენი ორის სურო სამივე ჩაიფუშოს, გაქვს იმის მომენტი რომ გაასწრო ნაპირთან. მაგრამ მაინც დასანანი არის, ნავს გიხეთქავს, შეიძლება ისე ცუდად გაგიხეთქოს რომ იქვე ჩაგძიროს. შესაბამისად არ ვიყენებ. რა შეეხება მეორე ყველაზე დიდ მინუს, რაც არ უნდა კაი მეტალის ნავი, მეტალის ნემსკავი იყოს. მაგალითად ჩემმა მასწავლებელმა და ვინც გადმომიყვანა ამ სფეროში, ჯონი მაჩუკა, ადრე გამაკაცოს ძალიან ხარისხიანი ესეთი სამიანი ნემსკავი. სამიანი ნემსკავს თუ ხმარობთ, ზოგადად ერთს ყოველთვის ვაჭრით. ერთის მოჭრის პროცესში ისე გაუჭირდა რომ ნაჟოკით და ბოლოს ბარგალკით მოვაჭრა. ეგეთი ნემსკავი მომცა ზუსტად იგივე ტყუპის ძალი. მე ლოქოს აქვს ესეთი პირი ხო, რომ კეტავს ეს აფექტურ მდგომარეობაში, ყბებში აქვს ძალიან დიდი ძალა, შეიძლება იკვინებოდეს კიდეც, მაგაზეც ვიტყვით მე. ზოგი იკვინება, ზოგი არა. თავზე უნდა მიუტანო ხელი ესე. თუ არ ყარ ბიჭო ყრე. აქვს ესეთი პირი, რომელიმე თავს ძალა ადგება. ჯერ დავიწყოთ იქით რომ ყველა ძალა ადგება, მაგრამ რომელიღაცა გიმტყუნებს 100%. თუ ყვაში აქვს გაჭედილი, თუ უფრო ღრმად აქვს გადაყლაპული, კი ბარტონო გაგიმართლათ, მაგრამ ყოველთვის არ გაგიმართლებთ. ტყდება და იმის ამოღება კიდე ცალკე საშინელება, აი თევზაობას შეგაძულებთ ეს სამიანი ნემსკავის. აი სულ გულში გადაუყლაპია, აი თავი რო არ ჩანდა, აი ისე გადაუყლაპია. რომელიღაცა უეჭველი ტყდება, მერე მიდგება ამორზე, აღუნავს, ასწორებს. მოკლედ ესეთი სამიანი ნემსკავი აძლევს საშუალებას, რომ გაღუნოს კარგად. როდესაც ესეთ წელს ჩაიდებს, უკვე
ძალა არ ადგება რა, რას უნდა დაადგეს ეს ხა ამ მომენტში ძალა, ესე ხო არ გააბრწყელებს არა. ესეც გაუღუნია, თუდად შეიძლება ხა ესე მოხდეს პირში და ესე თუდად გაღუნოს. ყოფილა ეგეთი შემთხვევებიც. ეგ რაც შეეხება სამინე ნემსკავზე, გადავიდეთ ლოქოს ამოყვანაზე თვითონ. ბევრი კიდე ხო რაც შეეხება ამებსაც ვიტყვიბ არემ. ეს არის შეულებრივი თოკები, ამას ხმარობთ ხშირად. ხმარობდი უფრო სწორად, როდესაც კოლკი ფთევზავ, მეზირითადად 70% კოლკი ფთევზავ. ვიყენებდი ესეთებს, ეს ძალიან ცუდია, აი დამშრალზე რო ჩავსვარ, სუმინახია ესეთები. ჩატოვებული კიდე არგინა კოლკი ფთევზავ ფირჩევ ერთ ადგილს, კარგად გილს, აკეთებ ბუიოქს, თოკ ქვას აბავ თოკს. თოკის ბოლოში არის ბოთლი და ანუ ებმები ხუზის ვარიანტს გიწევს ქვა. გადავედი ესეთ კანაფის თოკებზე დაახლოებით ორ კვირაში დნება წყალში და არანაირი მავნებლური თვისება არა, უბრალოდ ქრება წყალში. ძალიან დიდი თხოვნა მაქვს რომ ყველამ გამოვიყენოთ ეგ თოკები. რა შეეხება უსაფრთხოებას, უსაფრთხოებას ძალიან მნიშვნელოვანი არის თავიდან, როდესაც თევზაობდი, კოლკით დავიწყე მე თევზაობა. პირველი 2 წელი მარტო კოლკით თევზაობდი. უცებ ვიტყვი კოლკით თევზაობას, არის ესეთი ჯოხი, რომლის თავი, ფერი, ფორმა შეიძლება მეტალის იყოს განსხვავებულია. ამას ურტყავთ წყალში, გამოცემს, აკეთებს ჰაერის ბუშტულს, ჰაერის ბუშტული სკდება, აკეთებს ვიბრაციას, ვიბრაციაზე ლაქო ღინზიანდება. იწებს ზებნას რა აღიზიანებს, ამ დროს ეხოლოტით უყურებთ. ეხოლოტის დაკითხვა ცოტა რთული არის, მაგრამ დაახლოებით ერთი კვირა უნდა შეჩვევას. გულის კარდიოსავით არის პრინციპი, იგივე არის. და იწებს ზებნას ამ დროს, შენ ხედავ სად არის კიდე გინდა ამოყვანა თუ არა. აი მარტივად რა ვქნა, არის ჯოისტიკი, ამით გინდა თუ სწორად ხმარობთ ამას. კიდე აქ რამდენჯერ უნდა ჩაარტყა წუთში, როგორი შესვენებები უნდა გააკეთო, როგორი ხმა, სწორი ჩარტმა ძალიან ძნელია და სულაც ავთვლი რომ 6 წელში ისე ვისწავლე რომ სწორად და კარგად ხმარობ, ეს სულ უფრო და უფრო იხვეწება. აქვე ვიტყვი იმას რომ პატარა ლოქოს ამით კონტროლი მარტივია, მაგრამ უკვე 40 და 50 კილოს ესე შემჭკუაზე ტარება უფრო რთული არის, უფრო ჭკვიანები არიან, რაც უფრო იზრდება ლოქო. მოკლედ, მაგმეთოდით როცა თევზაობდი პირველი 2 წელი, აი ესეთ რაღაცაზე მქონდა დახვეული თოკი. მქონდა კოჭის ვარიანტი უბრალოდ და ხელით ამომყავდა ესე ლოქ. ძველი მეთოდი არის, ძველი მეთევზეები ესე თევზაობდნენ ამის გამოყენებით. მქონდა პირველ წელს ეგეთი ვარიანტი, ის ლოქო გამექცა, ამოვიყვანე ლოქო, დაახლოებით 15 კილოიანი იქნებოდა. ყველა კილოს აქ თავისზე 10 ჯერ დიდი დაკაჩო. 15 კილოიანი ქაჩავს 150 კილოთი ფსკერისკენ. ამოვიყვანე, ბოლოს უკვე როცა დამინახა ჟანგბადი ჩაყლაპა, ჰაერი ჩაყლაპა და დაფთხა, ბოლო გაბძოლებაზე წავიდა, რომ გამისრიალდა ხელები, დამეწოდა ხელი, როცა გაუში ფეხზე მქონდა ეს ამოყვანილი თოკი დაყრილი. ამოყვანის პროცესში დამიჯერეთ, ბევრჯერ მიცდია და მიფიქრია, მაგრამ ვერ დაახვევთ ამ თოქს, იმდენად აფექტური მდგომარეობა არის. უბრალოდ ფეხზე მქონდა მობმული და ძალიან გამიმართლა, რომ არ ჩამითრია ფსკერისკენ. მაგის მერ ყოველთვის ვარ ესეთი რკინის ტროსებით ვარ დაბმული ნავზე, რომ ეგეთი ამბები გამოურიცხო. ძალიან ხშირად მომხდარა, ყოფილა ალგეთზე იყო, თეთრინევით იყო ცხონებული, ამოსული ფრიქციონი, რომ ვერ გააჩერა, ბოლოს ზუა გაუთავდა ხელზე, გადაიხვია ცუა და წყალში შეიყვანა, დაიხჩო ის კაცი. ალგეთში მე მაცხოვრებელი იყო, ყველამ კარგად იცის ეგეც მაგ მიზეზით დაიხჩო. რიონზე მოხდა ამოყვანის მომენტში, ძალიან რთულია, როდესაც დიდი ლოქო არ კუცისე იქნევს, თუ მოგარტყა მოგტეხავს ფეხსაც და ხელსაც. რიონზე მოხდა ეგეთი სამწუხარო შემთხვევა კიდე, მაგას აღარ
მოყვები. მოკლედ ბევრი საფრთხილო არის, ძალიან ძლიერი არის ლოქო, რაც როდესაც დავიწყეთ ევზაობა, არ ვიცოდი, დავიჭერეთ 15 კილოიანი, მაგ მომენტში მივხვდი, რომ რაღაც ძალიან ძლიერი იყო. მეგონა რომ მივხვდი, მე დავიჭირე 30-იანი და საერთოდ გავგიჟდი, წელს თბილისის ზღვაზე ისეთები გააკეთა, რომ მივხვდი, რომ უფრო დიდ საერთოდ სავარაუდოდ ვერ ამავიყვანდი. მაგრამ შევიჭიდები აუცილებლად. რაც შეეხება ამ თოქს, ამ მოყავს და უბრალოდ ვერ ასწრებ დახვევას და საკმაოდ სახიფათო ამოჯობია. $100 გაიმეტოთ და 60-ლარიან ჯოხზე დააყენოთ კოჭა და დამთავრდება მაგეთი. თუმცა არც მაგ მომენტში ხარ, თუ საფრთხე ხო მე მაინც ყოველთვის ქარია თუ ავდარია, ყოველთვის ტროსით ვარ დამაგრებული ნავზე. რაც შეეხება დანებს, დანებიც შესაბამისად ბევრი მაქვს, ზოგადადაც მიყვარს დანები. ფისკარსის დანა მაქვს ნავზე დამაგრებული, ყოველთვის ნავზე მაქვს, არც დამრჩება და არაფერი. ტივტივებს ეგ დანა და ეგეც საყურად საღებოა. რაც შეეხება ამ დანას, ეს მაქვს მეგობარმა გამიკეთა სამჭედლოში, ზემბანის სამჭედლო ზაქარიას. აქედანაც მადლობა. ფოლადი არის, უნდა აირჩიოთ, ან უნდა იყოს ჟანგვადი, ან ძალიან ბასრი უნდა იყოს და მალე ბასრებოდეს. ეს არის რაღაც საშუალო, თან მოფრთხილებაც უნდა და თან ესე მარტივადაც არ იმაშება, არ ბლაგდება. უნდა გააკეთოთ ხერხის კბილები, სერეიტორი ეგრეთ წოდებული, ეს საჭრელი თოკის მარტივად, ტარი უნდა იყოს ჯიათი ან მიკარტარო, ხე მარტივად დაიბერება, წყალი უეჭველი მოხდება და გამორიცხული წყალი არ მოხდეს. და ასე შემდეგ. ეს მიკეთია თავისი ამის ზომას, თავის პლუსი აქვს, რომ როდესაც ორი კვირით ხარ წასული და გძინავს საძილე ტომარაში, ნავშიც ყოფილა, რომ ნავშიც მძინავს ხოლმე, ერთი მომენტში, როდესაც რაღა დაგეზარება და სადღაც დადებ და დაგჩება, მაინც მაშინ მოხდება ყველაფერი ცუდი. შესაბამისად, სულ მიკეთია წელის უკან, ზუსტად წელის უკან, რომ არ სად არაფერზე არ შემაწუხოს, არის მსუბუქი ძილის დროსაც მიკეთია და ყოველთვის, რომ ყოველთვის გვერდზე მყავდეს. არ ისე ძირითადად არ ვიყენებ, უბრალოდ აი საჭირო მომენტს ელოდება ხოლმე ეს დანა და იმედია ეგეთი მომენტი არ დადგება. რაც შეეხება ამ დანას, ხო, დანები ეგ არის, მაქვს ყველას გირჩევთ, აქ არ მაქვს, მარა აქ მაქვს ლეზერმანის დანას ხმარობ ყველგან, ტყეშიც, სასრიალოდაც და სანადიროდაც და სოკოზე საკრეფათაც. ეს არის ლეზერმანის დანა, საკმაოდ კარგი და სათევზაოდ ძალიან ბევრჯერ დამჭირვებია. ხან ნავის ამბებში ყველაზე ხარისხიანი მულტიტულების დანა არის, არის კიდე სოქს აქ კარგი დანები, გერბერი ნაგავი არის, უკვე ყველაფერში ნაგავი არის გერბერი, გადაიტანეს ჩინეთში მაგათი ქარხანა და ავის ნაგავი და ნაგავი რა, მე მაგაზე კარი არაფერი არ მეთქვის. დაწყებული ტარის მასალი და ფოლადები დამთავრებული, მორომ გადაასწრო ასი თავით უკვე. მულტიტულს კარგი რაც აქვს, ეს პტელტუჩას თავებიც ეცვლება, ზოგადად ეს ფიქსირებულები არის, იჭედება და არიკეცება. თვითონ ფოლადებს ძალიან კაი ხარისხი აქვს, ესენიც ნაწილი გაგიფუჭი და გამოწერე, არ არის პრობლემა. ხმარობ ყველგან სათევზაოდ, ხეზე მუშაობის დროსაც გამომიყენებია, რა ვიცი, სოკოზე მივდივარ თუ სანადიროდ იხვზე თუ ასე შემდეგ. ეს დანა სუთან და მაქვს ყველაზე საჭირო რაღაც არის დანებს შორის. სუ ეს არისო, ყედა ბევრი სალაპარაკო არის, მაგრამ დღეს მარტო ჯამში ერთ მეთოდზე ვილაპარაკე. ბოლოს რასაც გეტყვით შეჯამებას, მნიშვნელოვანი არა რაღაც მონტაჟს, მაგიტო არ უცემ პატივს, მნიშვნელოვანი გამოცდილება, რომ როდის სად უნდა ითევზაოთ, რომელ დროს დაამთავროთ თევზაობა. მე ვიწყებ მარტიდან და ვამთავრებ პირველ ნოემბერს, ვამთავრებ თევზაობას. ლოქოს გულის ხმობ, უნდა იცოდეთ იმ ადგილის სპეციფიკა, საკვების სპეციფიკა და ყველაფერს მაქსიმალურად ეცადეთ, ჩაუღრმავდეთ, ჩემი რჩევა ეგ არის.
ერთ ვიდეოსაც ჩავწერ, ვიდეოებით თავს არც მოუღაბეზრებ და არც მე შევიწუხებ თავს. უბრალოდ მინდოდა რომ ეს ინფორმაცია საქართველოსში და ქართულ ინტერნეტში ყოფილიყო. ვიღაცამ ჩემსავით რომ არ იწვალოს, მაგალითად ერთ ვიდეოს ჩავწერ კვოკზე, კვოკი სავარაუდოდ იქნება 1-2 საათიანი. იმიტომ რომ ნაკლებში არ გამოდის, რა ვიცი. ამ ორი ვიდეოთი შემომიფარგლები. მადლობა ნახვამდის.